라디오 G파 어떻게 하면 더 좋겠어요? მოგესალმებით, მე დღეს ჩვენი ვლოგის რიგით მეოთხე გადაცემა, ძალიან საინტერესო თემით დასტუმრებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქვეყნის წამყვან ფესტივალებზე, თბილისი Open Air, ჯაზ ფესტივალები და კახეთის წინადლის ფესტივალი. ჩვენთან ერთად კი იქნებიან ისტემ პრომოუშენის თანადამფუძნებელი გიორგი კერესელიძე. თბილისი Open Air-ის თანადამფუძნებელი აჩიკო გულედანი. წინანდლის ფესტივალის გენერალური დირექტორი დავით საყვარელიძე. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ დაგვითმეთ დრო, იმიტომ რომ ეს ისეთი სამი მიმართულება არის, რომელიც ამ პროცესების გარეშე ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს და აერთიანებს. და მოდით დავიწყებ ბატონი გიორგისგან. ამდენთან System Promotions ძალიან დიდი ისტორიული გამოცდილება აქვს და არა მხოლოდ ჯაზ ფესტივალების მიმართულებით, არამედ ცალკეული მიმართულებებითაც და შექმნის ისტორია რომ მოგვიყვეთ ბატონო გიორგი, როგორ დაიწყო, საიდან გაჩნდა იდეა და ასე შემდეგ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ну, პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ეს თემა, სადაც მუსიკა თუ არ იყოს, საერთოდ ამ ბიზნესში მოღვაწეობა წარმოუდგენელია და იყო შემთხვევები, როცა ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო მე უკვე ახლო წარსულში ამ ბიზნესში და რაღაც წარუმატებლობის და რაღაც იმების იმედგაცრუების შემდეგ საერთოდ გამქრალან და აი ესე ვისაც ეს ტრადიცია და ეს სიყვარული მოძდებს, ისინი დარჩნენ ამ ბაზარზე და დღესაც ოპერირებენ და დღესაც ქმნიან საოცარ პროდუქტს და ამას ხაზს გაუსვავდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ისეთ ვარდისფერ ტონებში გონია, რომ ეს ბიზნესი არის, რაღაც ვასკვლავებს ხედავ, მათთან ურთიერთობა გაქვს მუსიკოსებთან და საკმაოდ რთული და საკმაოდ ძნელი ბიზნესია, როგორც ეგეთი. და ჩვენი ისტორია იყო, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან დაიწყო. მე ჯერ კიდე სკოლის პერიოდში ძალიან აქტიურად ჩემ მეგობრებთან ერთად ვაგროვებდი ფირფიტებს, როგორც ძალიან ბევრი აქ მსხდომი. ეს ხდებოდა ხოლმე კიროვის ბაღში, ეგრეთ წოდებულ ვერის ბაღში. შაბათკვირას იყო ხოლმე დილაობით ეს შეხვედრები და იქ მიდიოდა რაღაც ფირფიტების ყიდვა, გაყიდვა, გაცვლა, ჩაწერა და ასე შემდეგ. სწორედ ეს იყო პირველი ნაბიჯი აი ამ ბიზნესში მე შემოსვლის და უკვე ესეთ ასაკში, რაღაც 80-იან წლებში პრაქტიკულად არც ერთ კონცერტს არ ტოვებდი, თუ იყო შესაძლებლობა, ყველა კონცერტს ვესწრებოდი, რაც კიტარდებოდა საქართველოში. ახსოვს ძალიან კარგად 79 წელს ბიბი კინგის კონცერტზე ვიყავ, თვითონ კონცერტი რო გითხრათ, ეხლა ძალიან კარგად არ მახსოვს, მაგრამ რაღაც ესეთი მონაკვეთები მახსოვს ამ კონცერტის, რაც ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის და ეს იყო პირველი რაღაც ბიძგი ჩემთვის და აიქიდან დავიწყეთ. მერე აი ოცნება იმაზე, რომ როდესღაც ამ კომპანიაში ვქმნიდი და ამ ბიზნესში ჩვენც ვიქნებოდი. და სწორედ ეგეთ საშუალება მოგვეცა 99 წელს. ეს იყო პირველი საერთაშორისო ფესტივალი, ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროს, ალბათ ყველას ახსოვს, სადაც 150 ამერიკელი მუსიკოსი ჩამობრძანდა თბილისში. ეს იყო რაღაცა გარღვევა. სხვა შორის ეროვნულ მოძრაობაში იძახიან, რომ აი ამ ფესტივალით საერთოდ საბჭოთა კავშირის ღრმევა დაიწყო მაშინ, როგორც ესე მოინათლა ეს ფესტივალი და ეს იყო დაუვიწყარი ემოცია ჩემთვის. ერთი კვირა საოცარ კონცერტებს დავესწარით და სწორედ აი ამ ფესტივალების გაგრძელება დავისახეთ მიზნად და ეს უკვე 98 წელს შევქმნით ჩვენი კომპანია System Promotions სახელით. სახელით ცოტა ისეთი გამოგვივიდა, ისეთ მაშინ ძალიან მოდაში იყო აღმოსავლეთ. იქ ირანის თემები, აი კავკასიის რეგიონი ისე და ატომაც ეს ისტერნი, როგორც აღმოსავლეთი, ესე თქვათ, დავაუდეთ ამ ჩვენ სახელს და რაღაც ესე გამოვიდა. თორე მანამდე რამდენიმე პროექტი კოკაკოლის ეგიდით და კოკაკოლის სახელითაც გავაკეთეთ. ეს იყო რეიჩარდის პროექტი და კიდე რამდენიმე სხვა კონცერტი. ეს იყო 96 წლიდან 98 წლამდე, სანამ შევქმნით ჩვენი ისტერნ პრომოუშენსი და 98 წლიდან უკვე ისტერნის
სახელი დაიწყეთ ოპერირებას. ხოლო ჯაზ ფესტივალების აღორძინება უკვე ესეთ უწყვეტ რეჟიმში დაიწყეთ 2000 წლიდან. ეს იყო თბილისის ჯაზ ფესტივალი, რომელიც ესე გავაგრძელეთ და უკვე 23 ჯერ ჩატარდა ფესტივალი. და 2007 წელს დაიწყეთ ბლექსი ჯაზ ფესტივალის კეთება, სადაც ეს იყო რაღაცნაირად უფრო რაღაც ტურიზმზე გათვლილი, უფრო ეკონომიკური მიმართულების მქონე ფესტივალი და რაღაც ექსპერიმენტი იყო პრინციპში, თამამი ექსპერიმენტი მაშინ. 2007 წელს ჯერ კიდევ ოჯათი ბრენდული სასტუმროც კი არ იყო ბათუმში და ცოტა ესეთი ნაბიჯი იყო ჩვენი მხრიდან და კაი არა, სწორედ აი ამ ფესტივალს და აი ამ აჭარის განვითარებას მე მოყვა ამ ფესტივალის განვითარებას და რა თქმა უნდა ტურიზმის განვითარებას მე საქართველოში და ძალიან მოხარულებია რომ რაღაც ერთი აგური აი ამ ფესტივალმაც აი ამ აჭარის ზოგადად როგორც ტურისტული რეგიონის განვითარებაში ის ერთი აგური დადო და ბოლო სამი წელია უკვე აქტიურად დავიწყეთ კახეთში აი ამ ჯაზ ენდ ვაინ ფესტივალის განვითარება, რომელიც ასეთ მიქსია ქართული ღვინის და მუსიკის, ასე ვთქვათ, და ძალიან მოწონს. ხო, ესეც ძალიან მზარდი ფესტივალია და ალბათ რამდენიმე წელიწადში დაახლოებით იმ მასშტაბზე გავა, როგორც ბლექსი ფესტივალი გავიდა. ალბათ შესაბამის ინფრასტრუქტურა ალბათ უკვე კახეთშიც გვექნება უკვე ამ დროისათვის და ნახოთ, მოკლედ გეგმები ძალიან დიდია, ერთადერთი აი ამ სიტუაციაში აღმოჩნდით დღეს და ძალიან მადარდებს საერთოდ მომავალი, როგორ იქნება, როგორ განვითარდება, იმიტომ ჩვენი ბიზნესი ძალიან გზნობი არის ამ მსგავს საკითხებზე, მსგავსი თემები, აი პატარა პოლიტიკური ხევების კი ძალიან მოქმედებს ხოლმე რა, როგორც არტისტების განწყობაზე, ისე თვითონ მაყურებლის განწყობაზეც, იმიტომ რომ მაყურებელი ამ თავარი პერსონაჟი ხო კონცერტის ჩატარების დროს. ზოგადი ფონი და ზოგადი მდგომარეობა, ეხა მით უმეტ ეს სოფლიოშია ეგეთი მდგომარეობა, აი ეს ცოტა დამაფიქრებელია მომავალში როგორ იქნება, როგორ განვითარდებით. ეხა ჩვენარ კომპანიებს ძალიან რთული პერიოდი აქვს. ეს ეხა სულ ერთ თვეში დაუშვათ დავამარცხოთ კორონავირუსი, ეს გამოყოლილი რაღაც ფსიქოლოგიური შიში და ფაქტორები მაინც იმოქმედებს ამ ბიზნესზე და სადღაც რამდენიმე თვე როგორც მინიმუმ კონცერტის ჩატარება, ესეთ მასიური კონცერტის ჩატარება წარმოუდგენელი იქნება. ასე რომ რაღაცნაირად მოგვიხდება მომავალში სხვანაირი პოზიციონირება. რაღაცას მოფიქრება, რომ სხვანაირად ძალიან ბევრი რაღაცა გადაიხედება ალბათ, ზოგადად სოფლიოში, არა მარტო ამ სფეროში ყველგან და ჩვენც მოგვიწევს რაღაც გავყვეთ ამ დინებას და რაღაცნაირად ფეხი აუწყოთ დღევანდელ სიტუაციას. რავში, ეს მოკლედ იმ ისტორიაზე შეიძლებოდა გვეთქვა, უამრავი სხვა ისტორიებიც იყო შიგნი, ახლა რო თუ გვექნება დრო მე მაგ ამბებსაც ჩავშლით. იმედა. დიდი მადლობა. ახლა კი აჩიკოსთან გადავალ. თბილისი ოფენი არის უკვე 11 წელი არის არსებობს და წლიდან წლამდე იზრდება მასშტაბები. იდეაში უკვე გვაქვს 4 სტეიჯი, სადაც შეუძლია მოსულ სტუმარს მოусმინოს სხვადასხვა ჟანრის მუსიკები. იქნება ეს ელექტრონული მუსიკა, ტრანსი, როკი, ალტერნატიული, ექსპერიმენტალური. ძალიან მნიშვნელოვანი არის მსმენელისთვის და ქვეყნისთვის ესეთ შეზავების შექმნა. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ნიუკამერების პროექტს, რომელიც აძლევს დამწყებ არტისტებს ძალიან დიდ შესაძლებლობას და მასშტაბზე წარადგინოს საკუთარი თავი. რომ მოგვიყვეთ მოკლე ისტორია ამის შესახებ, როგორ შეიქმნა, როგორ ვითარდებოდა და მთავარი გამოწვევები რა იყო შექმნის პროცესში და განვითარების პროცესში. კიდევ მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას და სანამ თბილისი ოფენერზე გადავა, მინდა თქვა ის, რომ აი გამოეხმაო რომ გიორგის და დავეთახო იმაში, რომ თუ არ გიყვარს ეს მუსიკა, რთულია აკოფრა, იმიტომ რომ მართლა ყველას გონია, რომ ბექსტეიჯზე რაღაცა გართობის და გულაობის
მეტი აქ არაფერი არ არის, მაინც უყურებენ ძალიან ისე მარტივად. Ну, ეხა ჩაულებრივი მომენტია, საერთოდ არა მარტო პრომოუტერების, არტისტების და ყველა სწორებას ძალიან ისეთი დაკრავს რაღაცა ელფერი ყველასთვის. Და საკმაოდ რთული და ისეთი გრძნობი არის, ну, ყველა ფრისადმი ისეთი ბიზნესი და ინდუსტრია რა. Და ჩვენთვის ჩვენი ფესტივალი დაწყება დაკავშირებული იყო ისე მუსიკოსებთან, ანუ სამი მუსიკოსი ვიყავით და ვართ, ვახო ბაბუნაშვილი, ბეხა ჯაფარიძე და მე. Და აიქიდან დაიწყო ეს. Და მნიშვნელოვანი ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ინსპირაცია, რაც გაქვს ბავშვობიდან რა, ახლა ჩვენი თაობისთვის. ახლა BB King-ის კონცერტი ვახსენ, ფაქტობრივად ყველა ვარტმან დამყოფი, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ის იყო, რა ქვია რა, მეც ისე მახსოვს მუდმივად 6 წლის ყავი ალბათ, მაგრამ რაღაცაიდანაც იღებ, რაღაც დაბისტილება გაქვს და ჩემთვის აი და იმ ხალხისთვის, ვინც შექმნით ეს ფესტივალი და მთელი იმ გუნდისთვის, რომელიც დღეს მუშაობს, აუ ჩემთვის ბუტსტოკი იყო ერთი პირველი, რაც ნახე ეგეთი რაღაც, აი ამდენი ადამიანი ერთად. და ეს ბუტსტოკი კიდე გასაგებია, რომ ეს არ არის მარტო უბრალოდ ფესტივალის რაღაც წელი თაობის რაღაც მანიფესტივით იყო, შესაბამისად ამიტომაც იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ეს არ ყოფილიყო უბრალოდ უბრალოდ თქვა მუსიკალური ღონისძიება, არამედ ქონდა სხვა დათვი, თქვაც რაც ქონდა ციკლაზე უცდოგს ღმოდიშ პარალელისტვის, მაგრამ უბრალოდ იდეურად ვიძახი, ეს არის მნიშვნელოვანი. სივრცე, თავისუფალი სივრცე თავისუფალი ადამიანებისთვის, რაც ჩვენ თავიდანვე მინდოდა გვეთქვა, რომ მუსიკა თავისუფლებს და მუსიკას აქვს ეს ძალა, ეს დრაივი. რომ იყოს მედიუმი ადამიანებს, ყველაზე ძლიერი მედიუმია ჩემი აზრით და აი ამ სივრცეს ძალიან კრავს, მიუხედავად იმისა, რომ მარტო მუსიკა არ არის მნიშვნელოვანი ფესტივალზე. ეს დიდი ხანია გრძელდება და ჩვენ თავიდანვე ასევე ჩვენი მიზანი იყო რაღაცნაირად ყოფილიყავით, არა მარტო ჩვენი ფესტივალი, ქვეყანა საერთოდ რაღაც დასავლური თქვათ ამ შემთხვევაში ამ ბიზნესის ნაწილი, უფრო ვიდრე იგივე აღმოსავლეთ ევროპული და არა ვთქვათ რაღაცა რუსული კონიუნქტურის, რუსული ბაზრის, იმიტომ რომ ვთქვათ იყო ჩვენთან პოპულარიზა იურმალა და ეგეთი რაღაცეები რა, რაც იყო ხოლმე ყურადღება მიყრობილი, ნუ ეს არგახანია, აღარ არის საბედნიეროდ. და ის ყველა თანმდევი რამ, რაც ახლავს ფესტივალს რა, ყოველწლიურად ამის კეთება, რომელიც დაკავშირებულია ძალიან ბევრ სირთულესთან, ბევრი გამოწვევა, მაგრამ აი როდესაც უყურებ ადამიანებს, რომელიც უბრალოდ ბედნიერები არიან, ყველანაირი ასაკის, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა lifestyle-ის, არ ვიცი, საერთოდ სხვადასხვანაირი, იმიტომ ბევრი სცენაა და ბევრი სხვადასხვანაირი მუსიკა ჟღერს, მათი თანაცხოვრება, მათი ურთიერთობა ფესტივალის ტერიტორიაზე იძლევა მის იმედს, რომ ეს ამასთან შეიძლება ამინი მოდელი იყოს იმ საზოგადოების, სადაც ყველას გვინდა ვიცხოვროთ, გავიგოთ და ერთმანეთის განსხვავებულობა ვიყოთ, ერთმანეთსადმი დამოკიდებულება ქონდეს, ერთმანეთსადმი ისეთი როგორიც უნდა ქონდეს თავისუფალი ქვეყნის და საზოგადოების მოქალაქეებს. ხო, ну ეს რაც შეიძლება, აუ შეიძლება ბევრი რაღაცა ითქმას, მაგრამ არ ვიცი, მე დღეს ისეთი გამოწვევებია, რომ ალბათ ამაზე გადავალ და უფრო დეტალურად დევანდელობას შევეხებით. მინდა კიდევ ერთი ის თქვა, რომ ამ ფესტივალის და ნებისმიერი ეგეთი ესეთ რაღაც კეთებას ყოველწლიურად თან განსაკუთრებით აი ჩვენ რეგიონში, რომელიც ну საკმაოდ ისეთია რა, ბევრი ყევები იყო ბოლო ამ წლების განმავლობაში და ვიც ამას აკეთებს, დამეთანხება, რომ ნებისმიერი რაღაც ყევა ამაზე ზემოქმედებას ახდენს და განსაკუთრებით დღევანდელობას გამოიწვია ბევრი რამ, ბევრი საკითხი წარმოშვა, რომელიც არის გადასაჭრელი აუცილებლად ძალიან მალეთან. ო იდეაში თქვენ წინა წელსაც რაღაც ისეთი პერიოდი დაგემთხვათ აქციების პროცესი და
ეგეც პრობლემა იყო იდეაში სერიოზული ამბიცია. იცი რა არის, ანუ პრობლემა იყო, რა თქმა უნდა, გამოწვევა იყო ესეც ჩვენ წინა დღეს მოხდა ეს ამბავი. ეს გავრილოვის ღამე, როგორც ეძახიან, მაგრამ რა არის ის, ანუ ფესტივალს თვითონ უნდა გქონდეს, ფესტივალს უნდა გააჩნდეს იმის, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, საშუალება თავის თავში, ანუ რომ სცენა ამ შემთხვევაში დაეთმოს იმას, რაც უნდა დაეთმოს. ანუ აქ ვერ დარჩები განზე და ვერ ვიტყვი, რომ თვითონ არაფერი არ ხდება, ანუ ფესტივალს უნდა გქონდეს თავის პოზიცია, შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული იყო ჩვენ ვიგზენით, ანუ მხარდაჭერა ხალხისგან, რომელიც მოვიდა ჩვენთან და შარშანდელი, რაც უნდა გასაკვირი იყოს, შარშანდელი იყო ყველაზე, ესეთი რეკორდული მაჩვენებელი იყო და ასრებადობის 50,000-იანი, ასე ვთქვა, ტრაფიკი იყო შარშა. მიუხედავად ამის, არ ვიცი ხა აქვს თომებს, არ გაუკვირდებათ, ყოველ წელს არის რაღაცა გამოწვევა, ყველაფერი გამოგვივლია, ვარ ჩამოვთვალოთ, ყველანაირი, ასე ვთქვათ, კოლიზია, მაგრამ პირველად არის პანდემია, ესეთი რამ, რომელიც ყველასთვის ახალია, არამარ საქართველოში, არამარ მთელ მსოფლიოს მასშტაბით. დიდი მადლობა. დათო, თქვენთან გადმოვალ წინანდის ფესტივალი, შედარებით ახალი არის დანარჩენ ფესტივალთან, თუმცა ძალიან მოკლე პერიოდში მოიკიდა ფეხი და პოპულარობა და ძალიან ბევრი digital to ბეჭდური მედია წერს უკვე მის შესახებ. როგორ შეიქმნა ისტორია, რომ მოგვიყვეთ, რა გამოწვევები იყო, რა სირთულეები იყო და ასევე ორი სიტყვით წინანდის ფესტივალის აკადემიასაც რო შევეხოთ, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო წამოწყებაა. დიახ, დავიწყებ თავიდან, რადგან წინანდის ფესტივალზე ვსაუბრობთ, აუცილებელია ის გარემო აღნიშნოთ და ის მიმოვიხილო, ასე ვთქვათ, ის წინაპირობა, რამაც შეგვაქვნევინა ეს ფესტივალი. თქვენ ის თუ სადღაც 2007-2008 წლებში კომპანია Silk Road Group-მა ზრუნველობა აიღო წინანდლის სახლმუზეუმზე. ეს არის ჭავჭავაძეების სახლმუზეუმი, რომელიც იმ პერიოდში იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ფაქტიურად ფოტოებიც და იქ მყოფიად მე ხშირად მომიწია იქ სიარული და ამიტომ ვიცი და იქ მომუშავე ადამიანები დღესაც იქ არიან, ასე ვთქვათ, თავის თანამდებობებზე და მუშაობენ და იტყვიან ისინი, რომ საშნელ მდგომარეობაში იყო და რატომღაც აი ესეთი სურვილი, ფილანთროპიული სურვილი გამოთქვა ჯგუფის ხელმძღვანელებმა, მათ შორის პირველი, ასე ვთქვათ, გიორგი რამიშვილმა, ლექსო თოფურიამ და მეგობრებმა, მოდით ეს ადგილი, ასე ვთქვათ, ხელი შევავლოთ ამ ადგილს და მოყვა საშინელი პროცესები. გახსოვთ არა, რომ გამოსვლები იყო, რომ ყიდიან ამ წინანდლის სახლმუზეუმს და ასე შემდეგ. ან უბრალოდ ყურადღებისთვის, რომ გაგახსენოთ რა პერიოდში ჩაისახა ფესტივალი. აი იმ დროს, ესე დღესაც ეს წინანდლის სახლმუზეუმი, ჭავჭავაძეების სახლმუზეუმი არის სახელმწიფო საკუთრება, ეს არ არის კერძო საკუთრება და თავიდანვე ეს გადაწყვეტილება მიიღეს, თუმცა შეეძლო სახელმწიფო თავაზობდა ამ Silk Roads, რომ ეყიდათ ეს და გამოესყიდათ სახელმწიფოსგან, რაზეც კატეგორიული უარი თქვეს, იმიტომ რომ ეს შენობა ეკუთვნის სახელმწიფოს, ეს არის ხალხის, იქ მომსვლელი ადამიანები უნდა იყვნენ, ეს ადამიანები უნდა იყვნენ, ასე ვთქვათ, თავიანთ საკუთარ სახლში და სხვანაირი მიდგომა, ასე ვთქვათ, გათვალეს და თქვენს რომ მოდით ჩვენ ამას მოუვლით, მაგრამ გარშემო მთელ წინანდლის, ასე ვთქვათ, გარემოს ავაყვავებთ და შეიძლება მომავალში გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძლება მომგებიანათაც იქცეს, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური ადგილი, ქართული ღვინის აკვანი, ეს წინანდლის ჭავჭავაძის ვენახების აღდგენიდან დაწყებული ყველა ღვინოსთან არის დაკავშირებული და მოკლედ დაიწყეს ამ ადგილის, ასე ვთქვათ, განვითარება. დღეს დგას უკვე ძალიან მაღალი კლასის სასტუმრო, გამოისყიდეს რომელიღაცა კომპანიისგან, გამოისყიდეს ღვინის, ძველი ღვინის საცავები, ეს იყო კერძო საკუთრებაში და გამოისყიდეს და მოკლედ იქ გაკეთდა ასეთი ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო. რასაკვირველია,
ძალიან გააალამაზეს თვითონ სახლმუზეუმი, ტერიტორია, მთლიანად ბაღი და სწორედ აი ამ გახსნის დროს, აი ამ მუზეუმის რესტავრაციის გახსნის დღეს ჩამოვიყვანეთ ჩვენ გიდონ კრემერი, ეს იყო, ეს არის დღესაც ერთ სოფლიოში ერთ-ერთი სახელგანთქმული მევიოლინე თავის ორკესტრთან ერთად, კრემერატა ბალტიკა იყო არის ესეთი 40 კაციანი ორკესტრი, ერთ-ერთი საუკეთესო, ესა ფაქტიურად საუკეთესო მუსიკოსებისგან დაკომპლექტებული, ახალგაზრდა მუსიკოსებისგან დაკომპლექტებული მთელი პრიბალტიკის ქვეყნებიდან საუკეთესო მუსიკოსები. და ძალიან მაგარი საღამო ჩატარდა და ფაქტიურად ამან მიცა კამერტონი ამ ბაღის განვითარების, ამ რეგიონის განვითარებას, თითქოს მიცა ესეთი კამერტონი და დაიწყეთ ყოველ წელს 2007 წლის შემდეგ ყოველ წელს ერთი ძალიან მაღალი რანგის კლასიკური მუსიკის ვარსკვლავის ჩამოყვანა. მათ შორის, ნუ რა ჩამოთვლი ახლა ბევრს აღარ გავაგრძელებ, ნუ რა ვიცი, ჯოშუა ბელიესა, ერთ-ერთი ძალიან ცნობილი მევიოლინე, ნუ ქართველებიც რასაკვირველია, ხატია ბუნიათიშვილი, ლიზა ბათიაშვილი, ესენი თავიდანვე ჩვენი ასე ვთქვათ, აი ამ მოძრაობის ასე ვთქვათ წევრები იყვნენ და არიან და უბრალოდ შემდეგ კიდე დაგვირგვინდა იმით რომ 2007 წელს ისრაელის ფილარმონიური ორკესტრი ჩამოიყვანეთ თავის ზუბინ მეტასთან ერთად, ხატიამ დაუკრა, გავედით ძალიან მნიშვნელოვან რამდენიმე ციფრულ პლატფორმაზე კლასიკური მუსიკას თავისი ისა აქვს ასე ვთქვათ პლატფორმები, ნუ პირდაპირ ეთერში და უკვე ჩამოყალ ფაქტიურად ჩამოყალიბებული იყო იდეა, რომ აქ ძალიან კარგად შეიძლება კლასიკური მუსიკის ფესტივალი ჩამოყალიბდეს. თუმცა აი ესეთი სიტყვა ფესტივალი სრულად არასახავს იმ მთლიან პროცესს, რაც პროცესითაც განსხვავდება წინანდლის ფესტივალის სხვა ფესტივალებისგან. პირველ რიგში ეს არის, მე ხო დავიწყეთ პარტნიორების მოძებნა, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფოს არგან ეს მთლიანად კერძო წამოწება და ჩვენი პარტნიორები საზღვარგარეთა ვერბიეს ფესტივალი, ეს ისრაელის ფილარმონიული ორკესტრის ხელმძღვანელები, ასევე არის გამოცდილი მენეჯერები, ჩვენ ჩამოვედით და დავედით ერთ დასკვნამდე, რომ ეს უნდა ყოფილიყო არა მარტო ფესტივალი საკონცერტო მოღვაწეობით, რომელიც არის 33 კონცერტი ჰქონდა ორი კვირის განმავლობაში. ძალიან დიდი რაოდენობის კლასიკური მუსიკის ის იყო რა, ასე ვთქვათ. ხო და ეს არის ერთი მესამედი იმისა, რასაც ფესტივალი აკეთებს. ეს არის პირველ რიგში 6 ქვეყნიდან, ჩვენი გარშემო ქვეყნიდან და აი მაგალითად უკრაინაც კი ჩავდა, ესე იგი სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო, თურქეთი, რუსეთი, უკრაინა და ყაზახეთი. აი ამ ქვეყნებიდან შევარჩიეთ 80-მდე მუსიკოსი, საუკეთესო 26 წლამდე ასაკის, 28 წლამდე ასაკის მუსიკოსი, ჩამოვიყვანეთ, ამათ აუშენეთ სპეციალურად სასტუმრო და სარეპეტიციოები, შეიქმნა ორკესტრი, დავაკომპლექტეთ ამ ახალგაზრდებით, ჩამოვიყვანეთ 12 კონცერტმაისტერი, ფაქტიურად ყველა არის წამყვანი კონცერტმაისტერი, წამყვანი ორკესტრი ტრების, მაგალითად მეტროპოლიტენ ოპერის ორკესტრიდან ორი კონცერტმაისტერი ხო და ნენსი უასა მევიოლინე ერთ-ერთი კონცერტმაისტერი და ბრენდონ კეინი და ამ ბავშვებთან ერთად სამი კვირის განმავლობაში სანამ მაყურებელი მოვა დაიწყო მუშაობა სწავლების. ანუ ჩვენ ფაქტიურად ჩამოვაყალიბეთ პან კავკასიური ახალგაზრდული სიმფონიური ორკესტრი, რომლის იდეა შექმნა არის, ანუ ასე ვთქვათ, არა მარტო კლასიკური მუსიკის მოვლენა, არამედ ცოტა პოლიტიკურიცაც თუ შევხედავთ ერთი მხრივ, იმიტომ რომ სომხები და აზერბაიჯანელები, თურქები და სხვა რუსები და ქართველები 20 ახალგაზრდები ერთად არიან, ერთად ცხოვრობენ, ერთად ჭამენ, ერთად რეპეტიციებენ და ქმნიან მუსიკას და ეს ყოველგვარი ბარიერის და ასე ვთქვათ პოლიტიკური მის გარეშე, ან ფაქტიურად ეს მშვიდობის ერთგვარი ის არის რა, როგორ თქვა, ნაბიჯი. აი ეს ორკესტრი არის იმდენად მნიშვნელოვანი და კლასიკურ მუსიკას
პოლიტიკაში იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მოწვევა გვაქვს, რომ 2022 წელს დაოსის ეკონომიკური ფორუმი გავხსნათ ფერმა ორკესტრმა. აი ხვდებით რა იმაში მიდის ეს, მაგრამ ამათი ჩამოყვანა, ამათი დაბინავება, ამათი ცხოვრება, ფრენები, ამ პროფესორების ფრენები, მათი კვება, მათი ჰონორარები, ყველაფერი ეს არის ძალიან ძვირი და ეს კერძო სექტორი ფაქტიურად აფინანსებს. ჩვენ მაგალითად ეს ერთი, კიდევ ერთი მესამედი ამ ნაწილის. კიდევ არის აკადემია, რომელიც ახსენეთ, არის უკვე სოლისტებზე ორიენტირებული. სადღაც 20-მდე 22 ბავშვი იყო შარშან, 22-20 ახალგაზრდა, უფრო ახალგაზრდები ვიდრე ორკესტრის მუსიკოსები შევარჩიეთ უკვე მთელი მსოფლიოდან და 6-7 პროფესორი იყო ჩამოსული სხვადასხვა აკადემიებიდან, ეს ბარენბოიმ საიდის აკადემია ბერლინიდან, აი ტოპ ასე ვთქვათ პროფესორი ჩამოსული იყო და ასწავლიდნენ დახელოვნება ხდებოდა ამ ახალგაზრდების. და ერთი მესამედია სწორედ ის, რაც ფესტივალი არის პირდაპირი გაგებით. ჩამოვიყვანეთ სადღაც 40-მდე სუპერ ვარსკვლავი, ამ ეტაპზე ერთ-ერთი საუკეთ ცნობილები და ყველაზე პოპულარულები, ესე ვიტყვი, და ერთად როდესაც ესენი ცხოვრობდნენ, ერთად უკრავდნენ, რეპეტიციობდნენ და ისეთი ინტეგრაცია მოხდა ამათი, რომ დღესაც გრძელდება მათი მეგობრობა და აი ეს პროფესორები დღესაც ერთვებიან ასეთივე Zoom ლექციებში ჩვენ კონსერვატორიაში და ეს ძალიან კარგი ის მოხდა რა, ენერგიების ასე ვთქვათ გაცვლა. ეს არის აი ამ სამი მიმართულებისგან შედგება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ რადგან ეს ყველაფერი ძალიან ძვირიჯდება, დახმარება ვთხოვეთ სახელმწიფოს, რომ ჩვენთვის გაეწია დახმარება, აღმოგვიჩინეს დახმარება. ჩვენ მე პირადად მოვაწერე ხელი სამწლიან კონტრაქტს სახელმწიფოსთან და სახელმწიფოს ეს იყო ასე ვთქვათ პირობა იყო, რომ ჩვენ აი ამ კერძო სექტორს აეშენებინა, დამატებით კიდევ ერთი სასტუმრო და ხოლო ისინი შემოვიდოდნენ რაღაც ფინანსური დახმარებით აი ამ ტალანტების ასე ვთქვათ talent costs, რასაც ქვია რა, ამათი შემოგვეხიდებოდნენ. მაგრამ როგორც აღმოჩნდა პანდემიამდე კი უარი გვითხრეს, ამავე თავისივე ხელმოწერაზე ასე ვთქვათ უარი განაცხადეს და უკვე აღარ გვაფინანსებენ, ასე რომ შეკრჩა ერთი სასტუმრო აშენებული, პირობა დაირღვა მათი მხრიდან. მაგრამ რას იზავე ხა, არაფერი ბერკეტი ჩვენ არ აქვს მე პირადად ყოველ შემთხვევაში. ანუ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ეს და წელსაც ვაპირებდით ამის გაკეთებას ყოველგვარი სახელმწიფოს დახმარების გარეშე და მზად ვიყავით, რომ თქვათ რაღაც ფინანსური დანახარჯები ცოტა შეგვიმცირებინა კონცერტების რაოდენობა, მაგრამ მთლიანად ეს 5-დან 22 სექტემბრის ჩათვლით უკვე გამოცხადებული ჰქონდა პროგრამა, შერჩეული რეპერტუარი, სწავლება ძიებული ყველა. ფაქტიურად თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ეხა იციან ინსტენტ პრომოუშენ და ყველა ფესტივალმა რა ვიცი რამ შევისყიდეთ ყველა მუსიკალური საკრავი. წარმოიდგინეთ ეხა ჩვენ ამ ორკესტრისთვის 6 კონტრაბასი, დასარტყამი ინსტრუმენტები, მაგრამ ეს ხელნაკეთი ინსტრუმენტებია და რამ ფასია, ძალიან ძვირია. ესეც მაქვს ეხა აქ რამდენიმე როიალი, რამდენიმე სადღაც 12-მდე ფორტეპიანო. ეს არის სარეპეტიციოები დამზადა სპეციალურად, სადაც ინდივიდუალური მეცადინეობები მიდის. დღეს არსებობს იქ დგას ეს შენობა, სადაც აწყვია ეს ინსტრუმენტები. და ასევე კიდე შევისყიდეთ პირდაპირი ეთერისთვის საჭირო აპარატურა, მიკროფონებით და ყველაფრით, რომ იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველა კონცერტი გადაგochonda ამ პლატფორმებზე, დიჯიტალ პლატფორმებზე, განსაკუთრებით Medici TV არის ასეთი ინტერნეტ კლასიკური მუსიკის ერთ-ერთი ყველაზე ერთ ჩვენ კონცერტს უყურებდა, რადგან ციფრული ადვილის 280,000 მაყურებელი, ყველაზე მეტი მაყურებელი ყოდა ამერიკის შეერთებული შტატები. მესამე ადგილზე იყო საქართველო და კიდე რაღაც ქვეყნები იყო, რომლიდანაც ძალიან ბევრი მაყურებელი ჩაგვერთო.
რისი თქმა მინდა რომ ეს მასშტაბური პროექტი აქვს ძელვადიანი პროექტი არავითარი მოგება ამ კლასიკურ მუსიკას არ აქვს ესაა წამგებიანი ეს საქველმოქმედო სამუშაო ჩვენ ვართ საქველმოქმედო ფონდი ასე ვთქვა და არა დაუშვათ აი ეს შპს ან სხვა არაკომერციული ფონდი არაკომერციული პირიქით საქველმოქმედო ფონდი ვართ იმიტომ რომ რასაც ჩვენ გვაძლევენ ქველმოქმედება იმ ბავშვებისთვის და იმ ახალგაზრდა დებისთვის ვისაც ამას უკეთებთ რა ფაქტიურად ისა თუმცა ამ ადგილმა ძალიან საინტერესო და ის გამოიწვია რაღაც აჟიოტაჟი კლასიკურ მუსიკის მოყვარულებში და უბრალოდ ჩამოსული სტუმრებს ისეთი მასპინძლობა გაუწიეთ რომ მე მგონი და ძითხანს არ დააიწყდებათ ეს ადგილი იმიტომ რომ ეგ იყო ძალიან მაგარი ადგილია ეს ძიან და რაღაცა ისეთი ენერგეტიკულად ულამაზესი ადგილია, მაგრამ არის გაკეთებული. დარბაზები ავაშენეთ სპეციალურად, იცით თქვენ რომ 600 კაციანი დახურული დარბაზი ის ისედაც აპირებდნენ ამის საშენებას, მაგრამ ასეთი ღია ტიპის დარბაზი 1000 კაცამდე, ხო, ეს სპეციალურად გავაკეთეთ ამ ფესტივალისთვის. ანუ ძალიან დიდი ინვესტიცია გაიღო Silk Road ჯგუფმა და ნუ აი ეს თავგათავალი, რაც მე გადამხტამ ბოლო 2 წლის განმავლობაში იყო რაღაც სიზმარი, იმიტომ რომ აუხთენელი ოცნებები რაღაცნაირად ამიხტა. აი ესა როგორ შეიქმნა და ეხა რა ვიცი, შემდეგ შეკითხვებზე გაგცემ პასუხებს. დიდი მადლობა ამ უწრავ პასუხისთვის. გიორგის დაუბრუნდები მე და მაინტერესებს ეხა იდეაში გამოწვევები ძალიან დიდი გვაქვს, რაზეც უკვე ვისაუბრეთ და არა მხოლოდ ჩვენ, არა მთლიან მსოფლიოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად რაღაცა მოხდით ისეთ პროცესებში, რომლებსაც სად არ ვიყავით, არც ფსიქოლოგიურად, არც ფიზიკურად, და მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, რაღაცა ერთ წამში შეიცვალა. ისენ პრომოუშენი არა მხოლოდ ჯაზ ფესტივალებს ემსახურებოდა, არამედ ცალკე არტისტებთან ურთიერთობაშიც იქნებოდა ეს ახალი წლის საღამოები, თურად ძირითადად რაც კი არტისტები ჩამოდიან, ძირითადი კონტაქტი ხდება ისენ პრომოუშენთან და რა გამოწვევების წინაშე დადგა თქვენ ორგანიზაცია და ზოგადად ანუ არტისტებთან ეხა რა კომუნიკაცია მიმდინარეობს? დიახ, ნუ პირველ იმას აღნიშნა ხო წეღნაჩი კომას თქვა რომ რაღაცა მსგავსი რაღაც რყევები ყოველთვის ყოფილა ხო რაღაცა სიტუაციები გადადებული, გაუქმებული კონცერტები ხო მაეს რაღაც ერთჯერად ხასიათს ატარებდა და ამის გამოსწორება ბოლო-ბოლო შეიძლებოდა ხოლმე ხო იყო შემთხვევები როცა ახსოვთ ალბათ ელტონ ჯონის კონცერტი გადაიდო რაღაცა 9 თვით იგი ერთ-ერთი საავადმყოფობის გამო იქ კიდე მოხდა ადრე ას ბენსონის კონცერტი არ გაკეთდა რაღაცის გამო იქ რაღაც ჯიპსი კინგი ვერ ჩამოვიდა იმიტომ რომ თვითონავში რაღაცა ხვნილი იპოვეს რომელიც რაღაც საერთოდ მოეჩვენა გავს რაღაცები ხდებოდა ხოლმე მაგალითად 2016 წელს ბათუმში საიუბილეო ფესტივალზე ხო სადაც ორი ვიკენდი გრძელდებოდა იქ საერთოდ თურქეთში გადატრიალების მსვლელობა მოხდა ზუსტად იმ პერიოდში როცა დაიწყო ფესტივალი პირველ დღეს და მოგესენება ბათუმის ფენები ძირითადად ამ თურქეთის ავიახაზებზე იყო აგებული და პრაქტიკულად კინაღავ ჩაგვეშალა ეს ფესტივალი მოგვიწია აი მსვლელობის დროს ჩარტერების კეთება რომელმაც სამძლობათ აწია ხარჯი რა თქმა უნდა და ეს პერსონალურ თვითვინავს უგზავნიდით ყველა არტისტო ჩამოსულიყო საქართველოში და წარმოდგენელი გამომოხდა ესეთი მასშტაბის ნუ აი ამას რაც ხა ხდება და რაც მოხდა ხო ამას რა ვიცი ალბათ ყველაზე მძაფრ ფანტასტიკური ჟანრის რეჟისორის და სცენარისტის ვერ მოიფიქრებდა ხო მსგავს რაღაცას რომ სოფლიო გაჩერდა ეგეთი შემთხვევა მე ავის არ მოხსენდება ხო ყოველ შემთხვევაში რაც ჩვენ მოვაწეობდა რაც ჩვენ რაღაცის აზე ვართ ეგეთი მსგავსი ფაქტი მე არ მახსოვს ხო აი ეს ძალიან დიდის იმედით თან ძალიან დიდი შიშით ვიყურები მომავალში როგორ იქნება როგორ განვითარდება შემდეგ მოვლენები ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან დიდწილად დამოკიდებულები ვართ ფრენებზე ხო სახელმწიფოებში როგორი სიტუაცია იქნება ეს ფრენების ამბავი თუ არ დაალაგდა თვითონ არტისტებს ფსიქოლოგიურად თუ არ გადაუვარათ ხო აი ამ შიშმა ამ რაღაცა უბედურებამ მათთან ახალ კომუნიკაციას რთულია ხო ესე
მოკითხვით ყველა ვკითხულობთ ხა ერთმანეთს რაღაცა ყოველდღე მეილები მოგდის რაღაცა ვიდეო ჩართვები გვაქვს ერთმანეთს ვამხნევებთ რაღაც კარგ სიტყვას ეუბნებით მაგრამ ეს ბიზნესი რეალურად როგორ ამუშავდება და რა იქნება მომავალში ეხლა ამის განჭვრეტა ძალიან რთულია რა თქმა უნდა ეს ფესტივალები სხვა ეხლა თბილისის ფესტივალი მარტში უნდა ჩატარებულიყო რა თქმა უნდა გადაიდო ეხლა სავარაუდოდ შემოდგომისკენ გადავწიეთ ნახოთ როგორ სიტუაცია იქნება ხო ხა არტისტებთან შეთანხმებით ისიც რა თქმა უნდა ეხლა 21 მაისს ლენინგრადის პროექტი უნდა ყოფილიყო დიდი კონცერტი მასშტაბური ხო სტადიონზე ესეც რა თქმა უნდა ერთი წლით გადაიწია ამ პროგრამა 28 მაისს სავარაუდოდ თარიღიც გვაქვს უკვე მისგან ხო აი ბათუმის ფესტივალი რომელიც უკვე ესეთ პროცესში იყო დალაგების პროცესში ესეც ხაეში გამოეკიდა ხო ხა ივლისის თვეზე რაღაც კონფორმეიშენებს ერთ-ერთი არტისტი ვერ მოხსენს ხა ხო ეს ფესტივალიც დაეკიდა ხაეში ხო აი რაღაცა ძალიან რთული ეს ხო ყველაფერი თან ხარჯებთან დაკავშირებულიც არის ხო შენ უკვე გაწეული გაქვს რაღაც ლოჯისტიკური ხარჯები მარკეტინგული ხარჯები რომელიც არანაზღაურდება ხო ხა აი არტისტმა რა ჰონორარი წაიღო და არ გაკეთა ეს კონცერტი ამ ფორმატებისგან იმას გაგიბრუნეს ვა და რა ჩეხარჯებს ხო ვერიბრუნებ ძალიან რთული სიტუაცია ძალიან რთულია ეს ბიზნესი ზოგადად ამ ხრი და აი ესეთი იმიცი ვარ გაუგებარ მდგომარეობაში ველოდებით როგორ განვითარდება რა იქნება ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ რაღაც ერთმანეთთან კომუნიკაცია გვინდა რაღაც საერთ ფესტივალების სახით სულ ახლა ხანს გადავწყვიტეთ რაღაც ასოციაცია გავაკეთოთ და რაღაცა ბევრი ცნობილი ფესტივალის სახელით იქნება კომუნიკაცია უფრო დიდი ძალა იქნება ეს ხო სახელმწიფოს იმედიც გვაქვს რომ მაქსიმალურად რაღაცნაირად გაითვალისწინებენ ამ ყველაფერს ხო ეს ეს ბიზნესი და ეს ფესტივალები პრაქტიკულად არის შენი ქვეყნის სახე. ამ ფესტივალებმა განსაზღვრეს რაღაცა მოდა, მოდის და მუსიკალური რაღაც იმის გემოვნების გარდა კიდე ძალიან ბევრი სხვა რამ რა, რაც უყვართ საქართველოსში, ჩამოსულ სტუმრებს და იმედი გვაქვს რომ აი რაღაც ხელშეწყობით, რაღაც ერთად თანადგომით სიყვარულით ამ საქმის მიმართ რაღაცნაირად შევძლებთ რომ გამო სავალი ვიპოვოთ ოპტიმალური აი ამ შექმნილი სიტუაციიდან და ყველაზე ძა რამაშინებს იცით ჩვენ კი დაუშვათ რაღაც გაგებით შევხვდებით და ნელ-ნელა რაღაცა იმას ვიპოვით ხო აი ამ ბიზნესში აი ამ ბიზნესის განვითარებასთან ერთად განვითარდა საქართველოში მომიჯნავე ბიზნესები და უშოთ იგივე ტექნიკური სამსახურის ბიზნესები რომლებიც ახლა ძალიან რთულ დღეში არის ახლა არტისტებს აქვთ იმის საშუალება რომ დაუშვათ რაღაც ონლაინ პლატფორმებზეც რაღაცნაირად თავი წარმოაჩინონ და რაღაც მინიმალური შემოსავალი მაინც მიიღონ ხელოვნების მუშაკებზე მაგ ლაპარაკი წერილებს რაღაცა შეუძლიათ თავში გამოაქვეყნონ რაღაცა და ონლაინ გაყიდონ რაღაც შემოსავალი ნახონ იმ კომპანიებს რომლებიც სუფთა საკონცერტო პროდაქშენებს ემსახურებოდნენ სხვა ბიზნესი და სხვა შემოსავალი არ აქვს მათ ძალიან დიდი პრაქტიკა გაიარეს ამ წლებში ხო სხვადასხვა დიდ ფესტივალებზე და რაღაცნაირად პროფესიონალებად ჩამოყალიბდნენ უკვე არ გვაშინებდა ჩვენ მასშტაბი ხო ის კონცერტების და production-ების, იმიტომ რომ უკვე ყავდა რაღაცა კადრი საქართველოსში, კომპანიებში ეს იყო, ახოვანების კომპანია, განათების, ეკრანების მომსახურება, კეტერინგი, რომელიც დაკვებათან, რა ვიცი, მილიონი რაღაც სხვა ბიზნესი განვითარდა და ეს ესეთი პროცესი იყო რა, გარდაუვალი პროცესი, რომელიც თანძდებს ხო აი ბიზნესის განვითარებას. ეს ბიზნესიც თავიდან დაიწყეთ, საათი ლოთეთ ჩვენებას უყოლას ნაწილი ჩვენი მეგობრები ცოტა ესეთი ვაშაყილებდნენ კიდევაც რა დროს ეგ არის საქმეს მიხედეთ ას მაიმუნოთ ეს ბიზნესი ას ბიზნესის ფორმა მივეცით ვაქციეთ და ვინ წარმოიდგენდა ახლა საქართველოში 20 წლის წინ რომ ქართველი 9 წლით ადრე დაიწყებდა ბილეთის ყიდვას ხო ეს წარმოუდგენელი ამბავი იყო ხო ყველას უნდა და ბოლო წამს ყველაზე კარგი და ყველაზე იაფად ან საერთოდ საჩუქრად ბილეთი ხო ეს თემები ყველაფერი ამის განვითარებას მოყვა ხო რაღაცა ინდუსტრიამდე მივედით რაღაცა დონემდე ავიყვანეთ გამოვითარეთ ხო რამდენი ფესტივალი განვითარდა ამასთან მიმართებაში ხო ეს ჩვენი ქვეყანაც მილიონმა ადამიანმა გაიცნო კიდე სხვა კუთხით
არტისტების თემას ახლა დათომას ერთი მინდა რომ დაგვამატო ჩეკინი ფაქტიურად თქვენი გაკეთებულია იმიტომ რომ ეს იდეაც ხო რაღაცა ამ ფესტივალებსმა წარმოქმნა რომ ჩამოდიოდა უცხოელი სუპერ ვარსკვლავი რომელიც ჩეკინდებოდა საქართველოში რა და ამითი კიდე მათი მილიონობით თაყვანისმცემელი იგებდა რომ მათის კუმი აი ესეთი ვარსკვლავი იყო იმყოფებოდა ისეთ ქვეყანაში რომელზეც მათ არ აქამდე არ სმენიათ და ამან აწია ცნობადობა ჩვენი ქვეყნის ხო ეს ხო ძალიან ესეთი ფაქტია რა როდესაც სნუპ დოგი დოგი რო უკაცრავად და მარიხვანას ეწეოდა ბათუმის ბაზარზე ამაზე ლაპარაკობდნენ ავსტრალიაში ავსტრალიელი მისი ფანები ხო აი ეს ძალიან ის იყო რა როგორ გითხრათ ხა შეიძლება ცუდი მაგალითი მაგრამ ცოტა ესეთი მაგ მაგალითს გავაოცობდი რა ხან ესეთი შესაძგვაქ ჩარტონა ის აი სნუპ დოგს თემას გამოვითარებდი რა წინა დღეს სანამ ბათუმში მოხდებოდა იყო სტოკჰოლმში კონცერტი სადაც რა ვიცი თითქოს შეთანხდნენ რაღაც კლუბთან რომ ღამე იქ მივიდოდა სტუმრად და თავის ცნობილ სნუპ დოგ მოსაწევსაც მოსწევდა და მოწევის შემდეგ რაღაც გაუგებრობა მოხდა და დაცვის წევრებმა კლუბს გამოიძახეს პოლიცია მოკლეს და დაიჭირეს ისე ხდება რომ ხო კონცერტის დღე გათენდა დილას ვიცით რომ უნდა ჩამოფრინდეს სადღაც პირველ საათზე პირველიდან ორამდე თავის თვითონავით მოფრინავდა რა თქმა უნდა და მენეჯერს ვეკონტაქტებით დილის 11 საათზე ბათუმის დროით და ის გვეუბნება რომ ციხეშია სნუპ დოგიო კუშინო დაგვიჭირესო წარმოიდგინეთ ხა ჩვენი მდგომარეობა საღამოს კონცერტი გვაქვს დაგეგმილი ჩამოსულა უამრავი ხალხი ხო 10000 კაცი ესწრებოდა სნუპ დოგის კონცერტზე გადაჭედილი აშლაგია სრული იმაში ბათუმის კონტრაკორტების ტერიტორიაზე და უცბათა ვარკვევთ რომ კაცი ციხეშია და ნუ აი დიდი რაღაც იმის მერე როგორც იქნა გამოუშვა სამციხიდან და პირდაპირ დაქანდნენ აეროპორტში ჩარჯდნენ თვითონავში და ჩვენ აი ამ კუთხით კიდე ძალიან ვეცადეთ რომ ის რაღაცა ცუდი მოგონებები კიდე გაგვეკარწლებინა და ძალიან ვეცადეთ რომ კარგად ბათუმშიც უნდა დაგეჭირათ და კარგი იქნება ბათუმშიც დაგეჭირათ სტოკჰოლმიდან გასხოვებით ექსპორტით დაყავ და სულ აღნიშნავდა მე მთელი წელი ეს შვედებიო ვითომ ყველაზე ესეთი დემოკრატია აქვთ დამიჭირესო კინაღამცემესო ციფრი გამო ციფრში გამატარებინესო ეს საქართველოს ვაფშე არ უცოდი სათიფო ჩავედიო ექსპორტი დავყავდი ყველა კოსნი და ყველა მეხეობდა ხალხი მეფერებოდა ყველა ჩემი სიმღერა იცოდა გააფთოვანებული ვიცით თუ ამინდა ამით ეს თვითონ არტისტი ესეთი ყვაყოფილი რომ ბრუნდება მე სახში ხო ეს არის ძალიან დიდი რეკლამა ჩვენი ქვეყნისთვის იმ ერთ კაცს იმხელა ძალა აქ ეგეთ არტისტებს მათ უამრავი ფანი ყავთ ხო 10-ობით და 100-ობით მილიონი ფანი მოსდევს ხო ამ ეგეთი დონის არტისტებს და ის 100 მილიონი კაცი რო გაიგებს რომ რომ სნუპ დოგი რაღაც ბათუმში საქართველოში რაღაც ზღვისპირა ქალაქში ექსპორტით დაყავდათ და ესეთი კმაყოფილი იყო ეს უკვე ამ ქვეყნის რეკლამა ხო პირდაპირ და სულ ვცდილობთ ხოლმე რომ მაქსიმალურად ისეთი დაუგეგმოთ ისეთი საათები თუნდაც და მოკლე ვიზიტებით არიან ხოლმე ძირითადად ერთი დღე ხო და რა თქმა უნდა კუჭის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია ხო აქ ამ შემთხვევაში და გასტრონომიული ფაქტორი გასტრონომიული ეფექტი არის ოგიო მე რომ გითხოთ ერთ-ერთი აი სამეულში რომელიც უნდა გაითვალისწინო აუცილებლად ეგეთი დონეს ვარსკვლავი რომ მოკავს იმიტომ რომ ყველაფერი მაინც კუჭზე გადის ხოლმე საბოლოოდ და შეერი კაცი არის 500-ზე ყოველთვის ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და აი აიმდენი მე რაღაც ისეთი ფაქტები მოხდა იგივე JK-ის შემთხვევაში და გავიხსენო ლონდონში მაგალითად ჩვენთან ჩატარებული კონცერტის მერე რამდენიმე თვის მერე აღმოაჩინა რაღაც კაფეში ქართველები რომლებიც ლანჯზე იყვნენ მისულები ანუ შემთხვევით JK-სთან მოუნდოდა სურათის გადაღება და იქ იმტარმა თხოვა რომ ცოტა ხანი მოიცადეთ რომ მე თხოვო თუ დათანხმდებაო და საიდან არიანო იკითხა JK-მ გადაღება საქართველოსთან რო უთხეს
ხარებს. თვითონ მოვიდა მათმაგიდასთან, სურათები ზოგად დაიღო და აღმოჩნდა რომ მე წავიდა თვითონ და აღმოჩნდა რომ დაპატიჟა. ესე იგი თამაში საერთოდ არ დავაფუმებდა. ვინ დაკვატიჟებს ხოლმე, ამიტომ ეს ზენ მიჩოლები არიან, იქით პატიჟებს ხოლმე სუპერა ხო ეგეთ არტისტებს. და ესეთ რეკლამას ეწეოდა, იზახთა სულ რომ Georgia is the best country in the world. They say Radonis qvaqopili iqo khoi mordgeshi tut venakhvashi ratsa gachelda ro soplioshi qolaze karg kveqanat mogulatsa da randomime tseli magas izaxta sadats ki khveboda to gatsi es iseti ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ხო არ ხوار ყოფილა ვინმე რო ცოტა ხნით ჩამოსულა და დიდი ხანი დარჩენილა არტისტი სუსტად ამ გასტრონომიის საკითხი არა ისეთ მათ ისეთი გაწერილი საფთხოლმე კაცოს იმ დღეს ვივიდიოდი ქუჩაში და სტინგი იყო რუსთაველის მეტროსთან იდგა კაცო ეგეთიც ხო ნახიმა კაცო ეგეთიც მოხდა მეგობართან ერთად მოვდიოდი ერევნიდან იყო ჩამოსული სტუმარ დელეგაცია იყო და მომყავდა იქ რაღაც შეხვედრა ქონდა კაფეში და ფეხით გავიაროთ მეთქი და გამოვიდა დაინახა სტინგი გული გაუსკდა კაცო მეუყარი ეს აქ დგას ხოლმე მეუთხარი გაზაფხულობით ეს აქ არის ხო ეს ნამდვილი ამბავი ეს გასასტუმრო რუმსიდან ფეხით წავიდა აბონატობამდე და ესე ისე იყო ჩაცმული რომ მაინც და მაინც არ იწვებოდა რომ სტინგი ვინც ისნო იცნო გზაში და მოკლედ ესეთი ამბავი ხო არა იმ მეგობარს ამ ახო გაგვიხურა ესე და ეს ვაშო ეგეთი ამბავი მოხდა დათოს ერთ-ერთი საყვარელი მუსიკოსია კორი ჰენრი პირველ ჩამოსვლა ბათუმში ისე მოეწონა ბათუმი რომ მეორე დღეს თავის მენეჯერს რაღაცა დაუგეგმავი კონცერტი აკიდეს რაღაც პარიზში და ძალიან იჭუბა მოკლედ ტელეფონში კონცერტამდე ჯერ კიდე და კონცერტზე და მე ის ღამე ისე მოეწონა ბათუმში რომ მეორე დღეს დაურეკა ამ თავის მენეჯერს და არ ჩამოვდივარ საფრანგეთში და პარიზის კონცერტზე ფაქტობრივად არ წავიდა და იქ მოუხდა ტელე ამბავი მოხდა აქედან მე გაფრინდა სხვაგან უკვე ბათუმი და თვითონ აიღო მე შესაბამისად ბილეთები და ისე მოეწონა ორი დღე კიდე დავტოვეთ მაგრამ იქ ძირითადად ჩვენი სტუმრის სტატუსით იყო მე წარმოდგენილი ყოველ საღამოს იქ ხალს ართობდა და მე მეორეჯერად ჩამოვიდა უკვე ზეკმა ყოფილი უკვე ახალ ბენთან ერთად და თელი ისეთი დაუვიწყარი კონცერტი გავიკეთე ეს სვაშო შარშან მოხდა 2019-ში ერთ-ერთი საღამოს მონაწილე იყო კორინ ჰენრი რომელიც ასევე დილამდე მე ჯემ სეშენზე უკრავდა კიდე ცალკე კლუბში აი და ასები ხდება ხოლმე და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს არტისტები ისე კავდეს რა კმაყოფილი კმაყოფილი იმიტომ რომ ძალიან დიდი რეკლამაა შენი ქვეყნის მათი პირიდან რომ რეკლამირება ხდება და რაღაცაზე რომ იტყვიან რომ აქ ძალიან მაგარია ასჯერ უფრო დიდი ეფექტი აქვს ვიდრე ჩვეულებრივი ტურისტი რომ იტყვის რომ იქ ძალიან მაგარია რა დამჯერე რა თქმა უნდა თან ეხა ეს მაგალითად სნუბდოგი მე არ დამავიწდება ვიდეოებსაც კიდემ და ინსტაგრამიდან სადაც რაღაც მილიონობით ადამიანი ყავს რომ აი ესკორტს ანახებდა ზუსტად რომ აი შე ხედეთო რა იქო რა მიქნესო და აქო როგორ ძალიან ის იყო რა ქედასამახსოვრებელი ვითომ არაფერი თემა არ არის ეს ძალიან მუშაობს რა ხა იმ Snoop Dogg სწავს 9 მილიარდი ფანი და ფოლოვერი წარმოიდგინე რომელიც ყოველდღურად აკვირდება მის იმას ნახულობენ და მის კომენტებს კითხულობენ და ამხელა ინფორმაციას იღებენ ხო საქართველოს შესახებ ძალიან მნიშვნელოვანია შენი ქვეყნის წარმოჩენაა რა ყველა ვარიანტში და იმ ამდენი ფოლოვერიდან 1% თუ გადაწყვიტავ შენ ქვეყანაში მომავალში ჩამოსვლას უკვე დიდი საქმეა უკვე დიდი დიდი მადლობა მანამდე საუბრობდით ამ სხვადასხვა ორგანიზაციების ასევე პარალელურად შექმნაზე, კიდაც ეს სცენის ლოჯისტიკა იქნება თუ სხვა. ამ ფესტივალზე ოფენი არის იმხელა მასშტაბით არის უკვე გადიდებული, რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა ორგანიზაცია ემზადება ამ ფესტივალისთვის, რომ მიიღონ მონაწილეობა, იქნება ეს ყובה, თუ სხვა სტეიჯი, თუ მედია საშუალებები. რა გამოწვევის წინაშე დგას ეხა ოფენი არის მოკლე ინფორმაცია ამაზეც რომ მოგცა. კი ბატონო, აი გიორგი მთქვა და პრინციპში მეც ვეთანხმები სულ და კიდე
მინდა დავამატო რაღაცები, რაც შეეხება თვითონ ფესტივალებს. აი, ყველა წარმომადგენელი ვინც ვართ ახლა და არა მარტო ჩვენი ფესტივალები, რომელიც ოპერირებენ საქართველოში, საკლუბო სცენა, ელექტრონული ფესტივალები და ასე შემდეგ, შევილია თქვა, რომ ეს არ გვეხება მარტო ჩვენ, ეს ქვეყნოში ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, გარდა იმისა, რომ უბრალოდ როდესაც ხარ რეგიონის ლიდერი ამ მიმართულებით და არ მეგულება ჩვენ რეგიონში ქვეყანა, არც დიდი, არც პატარა და უფრო შორს, ან მარტო აღმოსავლეთ ევროპა შეიძლება ითქვას, დანარჩენია პოსტსაბჭოთა ქვეყნებზე არ მოთლაპარაკი. რომ ამდენი სხვადასხვა ჟანრის, ესეთი ტიპის სხვა მასშტაბური ფესტივალები იყოს და სხვადასხვა სცენები, რაც პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი ამის განვითარება და არა მარტო უბრალოდ ფესტივალების, არამედ ქვეყნისთვის ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც ქმნის არამარტო პოლიტიკურ და ბევრ სხვადასხვა ტრენდს რა. იქნება ეს სხვა შემოსავლის წყაროები, როგორც ტურიზმით დაწყებული და დამთავრებული უბრალოდ ქვეყნის განვითარებით. ეს პირველი, რასაც ემსახურება ყველა ფესტივალი და ყველა ფესტივალის წარმატება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ერთმანეთის განვითარების ერთ-ერთი მთავარი გზა. როგორც მსმენელის, როგორც მომხმარებლის და ასე შემდეგ. პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი გამოწვევა, რომელიც სოფლიო მასშტაბის არის, პრინციპში ბევრი კითხვის ნიშანია, რა თქმა უნდა, ეს არის პირველი შემთხვევა და ყველა ფესტივალი ევროპის მასშტაბით და არა მარტო ურთიერთობთ ერთმანეთთან, საქართველოს თავისთავად ცხადია იმისათვის, რომ რაღაც პასუხები ვიპოვოთ და გამოსავალი მოვძებნოთ და პირველ რიგში ვთქვათ ის, რომ ეს არ ეხება მარტო ფესტივალებს. ფესტივალების გარშემო არის გაერთიანებული და მუშაობს ფესტივალებზე უბრალოდ როგორც თაფი ათასობით ადამიანი, კომპანიები, რომელიც იქნება აღნიშნული, იქნება ეს technical production, იქნება ეს ინფრასტრუქტურული მიმართულებით, იქნება ეს ლოჯისტიკა, იქნება ეს ყველა ძალიან ბევრი კომპანია, რომელიც ვითარდებოდა ფესტივალებთან ერთად და ოფენერზე კონკრეტულად შემილია თქვა, რომ ეს ბოლო წლების განმავლობაში მასშტაბის ზრდა მაგას ნიშნავს, რომ ხარისხი იმატებს და შესაბამისად მეტი დამჭირდება. და მარტივად რომ თქვა, ამ ფესტივალების გარშემო, ვინც დღეს ვერთვებით და არა მარტო, 10000ობით ადამიანია, 10000ობით ადამიანი, რომელიც უბრალოდ არის გაჩერებული და გარდა იმისა, რომ ეს ჩემი აზრით ეს ინდუსტრია არის ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, როგორც ვთქვი, არა მარტო უბრალოდ პოლიტიკური კუთხით, არამედ ბევრი სხვა მიმართულებით, როგორც რეგიონის ლიდერი ქვეყანა ამ კუთხით. საჭიროა დღესდღეობით, აი ითქვა, ჩვენ საერთო ხმა მივასწინოთ რაღაც სახელმწიფოს მთლიანობაში, უცნაურად რას ნიშნავს ეს, ეს არ არის მარტო უბრალოდ გართობა. ამ ფესტივალებს ემთხვევა ზრდა ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. ვაჭრობა იქნება, ეს სხვადასხვა ტრაფიკები, საცალო ტურიზმი, რომელიც პირდაპირ არის შემოსავალი ქვეყნისთვის, ასევე შემოსული ნებისმიერი ადამიანი ფესტივალზე, როგორც თვითონ ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის დეპარტამენტი საშუალოდ $400 თვლის. მარტო ეს მონაცემი რომ ავიღოთ ამ ფესტივალების ტრაფიკი საკმაოდ დიდ შემოსავალს იძლევა, რაც შედის, რაც ქვეყნის არის მნიშვნელოვანი. ჩვენთვის არის მთავარი, რომ ფესტივალებმა მოახერხოთ თან დღეს ისეთი პერიოდი, როდესაც გადაწყვეტილებების მიღება გვიწევს, ასე ვთქვათ, გვაქვს გეგმა A, გეგმა B და გეგმა C, იმიტომ რომ რაღაცების განსხვავება უბრალოდ ჩვენს ძალებში არ არის. ბევრი საკითხი იქნება, ეს ფრენები იქნება, თვითონ არტისტების გრაფიკები, რომელიც ყველაფერი აირია, რა თქმა უნდა, და ყველაფერი უნდა დაალაგდეს, თავიდან უნდა იქნას შეთანხმებები მიღწეული და ამაზე მიდის მუშაობა ჩვენც. მუშაობთ იმაზე, რომ ვთქვათ, სექტემბრის ბოლო კონდეს არის ეს ვერსია და გვეცოდინება ივნისის ბოლომდე ახალი თარიღები, იქნება ეს სექტემბერი, შევხედავთ რა იქნება თუ არა, და 2021 წელი. შესაბამისად აქ იმდენი საკითხია, რომ ამაში ის ადამიანები, რომელიც აკეთებენ ამ ფესტივალებს, ჩვენ ველაპარაკებით ერთმანეთს, გვაქვს
დაახლოებით ერთდაგები გამოწვევები რა ჟანრიც არ უკში განსხვავებაც არ უნდა იყოს პრინციპულად ძირითადი მოდელი და ასე ვთქვათ სტრუქტურა ხარჯებისა თუ სხვადასხვა მიმართულების ძალიან გავს ერთმანეთს ამიტომ მნიშვნელოვანია რომ კომერციული ფესტივალების საერთო ასე ვთქვათ ჩამოყალიბებული აზრი იყოს ამასთან დაკავშირებით ეს იყოს სწორად მიწოდებული და გაგებული და კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ ამ არსებითი მნიშვნელობა ყველა იმ ბრენდს რომელიც ოპერირებს დღეს საქართველოში არსებითი მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის და ეს კიდევ ერთხელ მინდა თქვა რომ ეს არ არის უბრალოდ გართობა გარდა იმისა რომ ამას აქვს ძალიან დიდი გავლენა აქ აი ისტორია ფესტივალების open air-ის თუ jazz ფესტივალის თუ თქვა წინანდლის ფესტივალის ეს არის გარდა გარდა იმისა რომ საგანმანათლებლო გარდა ასევე თავის გარშემო მოიცავს ისეთ პროექტებს როგორც მაგალითად ჩვენ გვაქვს საანთელო როგორც ნიუკამერებია რომელიც მუსიკალურ წრეებს აერთიანებს ახალ ასტიმულირებს ახალ მუსიკალურ იდეების შექმნას გარდა ამისა როგორც თქვი ეს არის დიდი ძალიან დიდი მასშტაბის მოძრაობა და ტრაფიკი როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნიდან ქვეყანაში შემოსული ტურისტების ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეს ძალიან კარგად იქნება ჩამოყალიბებული და გაჟღერებული რომ ქვეყანა რომელსაც აქვს ესეთი ბრენდები საჭიროა რომ ყურადღება იქნეს დათმობილი რაღაც ნებისმიერი სფერო დღეს ლაპარაკია ფერსფეროზე იმიტომ არც ერთი სფერო არა რომელსაც ეს არ შეეხო მაგრამ როგორც თქვით აქ განსაკუთრებით ესეთი ამ ბიზნეს და ამ მიმართულებას ამ ინდუსტრიას ძალიან დიდი პრობლემები აქვს რადგან ის არის პირდაპირ დაკავშირებული თავშეყრასთან მასობრივ ასე ვთქვათ თავშეყრასთან და ძალიან ბევრ სხვადასხვა საკითხთან რომელიც დღეს არის პრობლემური დაწყებული საზღვრებით მისი გახსნით ფრენებით და სხვადასხვა საკითხებით ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი სირთულეა, საკმაოდ დიდი სირთულეებია, მგონია რომ რაღაც საერთო ეს ბაზის შექმნა შეიძლება, ასევე გათვალისწინება სხვა ფესტივალებს, რომლებიც ოპერირებენ საქართველოს მიღმა, მათი გაზიარება, მათი გამოცდილების ერთმანეთთან ურთიერთობა და კიდევ ერთხელ ის ჩამოყალიბება და მიწოდება სწორად იმ აზრის, რომ რა არის ეს და რა, ასე ვთქვათ, რას ქმნიან ეს ფესტივალები, აქ წარმოდგენილი ფესტივალები დღეს ჩვენ საუბარში თუ სხვა ფესტივალები და სხვა საკულტო სცენები ქვეყნისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს მისი განვითარებისთვის. ამიტომ ეს მარტო ჩვენ არ გვეხება ამის თქმა მინდა, მარტო აი ჩვენ სიტყვაზე თანადამფუძნებლებს ან ბორდის წევრებს, ეს ეხება ათეულ ათასობით ადამიანს და ქართველ არტისტებს, მათ შორის რომლებიც არიან ამ ფესტივალების მონაწილეები და არა მარტო მათ. რა თქმა უნდა, და ეს ეხება იმ ადამიანებს, ეს ეხება მაგალითად კახეთის და ბათუმის შემთხვევაში, ხმად ვარ დარწმუნებული, რომ ბევრმა ადამიანმა გათვალა და რაღაცა შეიძლება რაღაც გამოიტანა სესხი იმისთვის, რომ ამ პერიოდისთვის რაღაცა კახეთში გაეკეთებინა, ან ბათუმში გაეკეთებინა. იმიტომ რომ ყველას რაღაც განათვალი აქვს სიტყვაზე, მე ჩვენ მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ მარტო აი მუსიკალურ მიმართულებას თქვა და აი ამ ასო თავი დავანებოთ თვითონ ის რაც შეეხება თქვა food and beverage ამ შემთხვევაში კვებისა და იმ წერტილებს რომლებიც ეს ხდება თვეებით ადრე და ადამიანები იწყებენ ამისთვის ადრე თვეებით ადრე და ჩვენ როგორც პროექტი თბილისი open air-ის შესულები ვართ ჩვენ შევედით მდე სანამ ანუ აი ამ პერიოდში მოგვიწია შესვლა უკვე მიმდინარე პროექტია შესაბამისად ეს ამ სპეციალისტვის და მომხმარებლისთვის არის ცოტა მარტივი თორე ყველა დამეთახება და იცის რომ ამაზე მუშაობა არის ერთი წლით ადრე დაწყებული და ყველა პროექტი ongoing არის. და შესაბამისად ჩვენთვის ეს კიდევ უფრო დამძიმდა და კიდევ უფრო რთულია რაღაც. მანამდეც არ იყო მარტივი.
და ეხლა გაცილებით თულია ჯერ რაღაცების პროგნოზი და მერე იმ პრობლემების გადაწყვეტა, რომელიც უბრალოდ მარტო ჩვენს ძალებში არ არის. ამიტომ არის ხა საჭირო ძალიან კონკრეტული და სწორი ასე ვთქვათ მესიჯები იმისათვის, რომ ახმული იყოს რას წარმოადგენენ ეს ფესტივალები ქვეყნისთვის და რას ქმნიან ქვეყნისთვის ყველა კუთხით. ეს არ ეხება მარტო ეკონომიკას, ეხება ყველა მიმართულებას, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს საერთოდ ქვეყნის საზოგადოების განვითარებისთვის. დიდი მადლობა. დათო, თქვენთან გადმოვალ წინანდალს რა შეეხება, რა გამოწვევები არის. ახლა როგორც თქვენ იდეაში თქვით, არსებობს რაღაცა შესყიდული ტექნიკა, რომელიც იდეაში ამ გადადიჯიტალებაში დაგეხმარებოდათ პროდუქტის. და ხო არ არის რამე იდეაში მიზნები, რომ აი გამოიყენოთ და თუ ეს ფესტივალი არ შედგა, გადაცემა მაინც გააკეთოთ რამე სახით, იმიტომ რომ აი ხა რაზეც საუბრობდით, ყველაზე დიდი პრობლემა სავარაუდოდ იქნება ის, რომ რაღაცეები შერბილდება, მაგრამ იმ მასშტაბზე, რასაც მოიცავს თქვენი ფესტივალები, ძალიან რთული წარმოსადგენი არის, რომ მალე მოგვარდეს ამხელა ადამიანების, ამდენი ადამიანის ერთად შეკრება. შეიძლება დაუშვან ასე და ასე შემდეგ და რა მოლოდინები არის და რა პრობლემებია და რა გადაწყვეტის გზები შეიძლება. თქვენ იცით, რომ ამ კორონავირუსის გამო ძალიან დიდი ფესტივალები მომი გადავიდნენ 1 წლის შემდეგ. ესეთი ტრადიციული, ვთქვათ, ფესტივალები, როგორც არის ზალცბურგის ფესტივალი, როგორც არის ვერბიეს ფესტივალი, როგორც არის ლუცერნის ფესტივალი, კლასიკური მუსიკის ფესტივალებს გულისხმობ, ამ ზაფხულში ყველა დაიკეტა, ყველა დაიხურა და გადავიდა. ესენი თუ წელს ფაქტურად ჩათვალეთ, რომ 1 წელი აიღეს, ასე ვთქვათ, time out. ეს ყველაფერი გამეორდება. წელს დაგეგმილი ფესტივალი 2020 წელს დაგეგმილი ჩატარდება 2021 წელს. მაგრამ ეს არის ის ფესტივალები, რომლებიც გარანტირებულად, ასე ვთქვათ, რაღაც რამდენიმე ათეული წელია უკვე არსებობს და მათი ფინანსური რყევა, ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ აი ამ თვეების 1 წლით ვთქვათ სახელფასო ფონდით თუ შემცირდება. რასაც ასევე ევროპული სტრუქტურები 80%-ს უნაზღაურებენ. ასე რომ დიდი დანაკლისი არის ის, რომ მხოლოდ დროში გადაიწევს ეს, მხოლოდ 1 წელი დაკარგეს. მაგრამ ჩვენთან წელს რა თქმა უნდა გადავდეთ ფესტივალი, წელს ვერ ჩატარდება ვერანაირი გათვლებით. ეს იმის გამო არა, უბრალოდ ის ბიზნესები, რომლებიც ჩვენ ასე ვთქვათ, ფულს გიხდიდნენ ამ ფესტივალის საქველმოქმედოდ, გვაძლევდნენ, გვასპონსორებდნენ, უბრალოდ იმათ აღარ აქვთ ამის შესაძლებლობა. მე მთლიანად ჩვენ მთლიანად ჩამოკიდებულები ვიყავით კერძო სტრუქტურაზე, კერძო ბიზნესზე და კონკრეტულად დამფუძნებლების შემოსავლებზე, რომელიც ამჯერად გაჩერდა, ტურიზმი გაჩერდა, ის ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენ გვაფინანსებდნენ, საერთოდ გაჩერდნენ და არ ვიცით როდის გაიხსნებიან. სავარაუდოდ რომ გაიხსნან უახლოეს პერიოდში, იმ დარტყმას რომ რაც განიცადეს, ამას წლები ჭირდება, რომ ისევ იმ კალაპოც, ისევ იმ მდგომარეობას დაუბრუნდნენ. ამიტომ მომავალი წლისას სექტემბერში გვეცოდინება მომავალში რა მასშტაბის, ასე ვთქვათ, ფესტივალს ჩავატარებთ. Ну ფაქტიურად გავჩერდით, ფაქტიურად გაჩერდა ივნისიდან უკვე. ყველა დავითხოვეთ, ყველა თანამშრომელი, მეც მომიწევს სხვა სამსახურის ძიება, თუმცა ვაპირებ გადაცემების გაგრძელებას. წინანდლის ფესტივალმა დაიწყო პატარა გადაცემები და გადაცემის შემდეგ უკვე იმ ნაწარმოებების ჩვენება მაყურებლისთვის, რომლებიც რაც შესრულდა ფესტივალის განმავლობაში. მე მინდა რომ გავაგრძელო გადაცემა და ამ გადაცემას, არ ვიცი, ექნება არა მარტო კლასიკურ მუსიკაზე ვისაუბრებთ, არამედ ვისაუბრებთ დრამატულ თეატრზეც, საოპერო თეატრებზე და საქართველოსი ყველა კულტურულ, ასე ვთქვათ, დაწესებულებაზე, რაც საშემსრულებლო ხელოვნებას ეხება. მე დავიწყებ ამაზე მუშაობას, ამასაც რაღაც გარკვეული თანხები ჭირდება. და ნახოთ ივნისის მერე, ვფიქრობ, რომ გამომივა, რომ რაღაც პატარა გადაცემა მის სახით მაინც შევანარჩუნო წინანდლის ფესტივალი.
რაც შეეხება ну მე ხა რო გითხრათ რომ იმედიანად არც პანდემიამდე ვიყავი იმედიანად ეხა სახელმწიფოს დახმარების და არც პანდემიის მერე უბრალოდ იმას ვფიქრობ კიდე რამე არ წამართონ ამიტომ დახმარება ეგ გადაცემა არ წაგართვა ეგ არ შეიძლება რა წაგართონ იცი რაღაცა იქ იქით არ მიხვიდე იქ იმ არხზე არ გამოყ ანუ სხვა პრობლემებს ხედავ აქ უფრო მნიშვნელოვანს და ამას ალბათ გამოასწორებს და ნუ ხა მე მაქვს ეს გამოცდილება სამწუხაროდ აი რადიო ჯიპა სახელით გიფიქსირებთ რომ დაგითხოვთ ჩვენ ეთერსაც FM-ზე კი ძალიან სასიამოვნო იქნება ხო რამე არ წამართ ხელს ნუ შემიშლიან ეს მინდა ვთქვა რომ ხელს მაინც ნუ შეგვიშლიან ესე იგი ეს უნდა ითქვას რომ ფაქტობრივად აწყობილი რაღაცა ეხა საქმეები სპეციალურად ჩაჟალეს და ამიტომ მე ძალიან ამ ასოციაციების და ჩვენი გაერთიანების ჯერა უბრალოდ ერთმანეთთან ურთიერთობით უფრო მეც ვისწავლით ვიდრე დაუშვათ არავინ არ წაიკითხავს ჩვენს მიერ დაწერილ წერილებს SMS-ებს არ კითხულობს და ეხა ხალხი და იმეებს ვინ წაგიკითხ ვინ წაიკითხავს თუმცა ერთობლივად ერთად რო ვიქნებით აი რაღაცა იმედი მაქვს ერთადერთი რომ რაღაცა ძალა გვაქვს ერთად დროგომის დროს ერთად თუ ვიქნებით მგონია რომ ბევრ რაღაცას შევცვლით და არ უნდა ვიფიქროთ მხოლოდ ლოკალური ასე ვთქვათ სახელმწიფოს შეწუხებით ზოგადად ძალიან ბევრი ორგანიზაცია მეგულება საზღვარგარეთაც და ну, რა ვიცი, ჩვენი ინტერესები უნდა დავიცვათ რა, ყოველ შემთხვევაში პირველი ნაბიჯები გადადგა, გადაიდგა და ამ ეტაპზე ამ ასოციაციას რაღაცა ძალა უნდა კონდეს რა ყოველ შემთხვევაში რა. მე ძალიან ისე ვარ რა, რეალისტი მინდა ვიყო, მაგრამ პესიმისტი არა ვარ ამ შემთხვევაში, უფრო ფაქტად გაუჭირდება რა ხალხ ძალიან გაუჭირდება ეხა და არეცლებათ ფესტივალისტვის მაგრამ ხალხს რო არ გაუჭირდეს ეს უნდა აუხსნათ რომ ხალხს რო არ გაუჭირდეს ამისთვის ფესტივალია საჭირო ამაზე ბოდიში რომ ერთოები მაქვს ზუსტად ეგ არის ანუ ჩვენ ხედავთ რომ აი ბევრი ევროპული ფესტივალი აი ჩვენ ჯანში გაერთიანდა გავერთიანდი და გვაქვს კომუნიკაცია ჩვენ უნდა გქონდეს ევროპული კომუნიკაცია და აი ეს მიდგომა რომ ეხა რა დროს ფესტივალია ამ გეგონება ეს უბრალოდ გართობა იყოს აქ არის ეს არის 10000 ადამიანი ეს არის 10000-ობით ადამიანი ზუსტად ისეთივე ინდუსტრია როგორც ნებისმიერი და შეიძლება ჩვენმა უფრო მოიტანოს ეკონომიკური ზრდა თუნდაც შეიძლება ზრდა ჩვენ შეგვიძლია ციფრებით ნებისმიერ ფესტივალს აქვს ციფრები დავდოთ და ვთქვათ რა ბენეფიტი აქვს აქიდან პირდაპირ ვიძახი არ ვიძახი ვთქვათ ამ შემთხვევაში იმას სახელოვნებო მართულებით და ეს ასა მუსიკალური ასე ვთქვათ სფეროს განვითარებაზე არ მაქვს ლაპარაკი. ამ ციფრებიდან დაწყებული, იმით დამთავრებული რა მნიშვნელობის არის. ამიტომ არის ხა მეც არ გეტყვი რომ დღეს ხვალ გონია რომ ყველაფერს გაიგებს, მაგრამ ჩვენი აზრი აუცილებელია და ჩვენი ასე ვთქვათ გამოცდილება მნიშვნელოვანია, ეს რომ აუხსნათ ადამიანებს რა არის ეს. და არა მარტო ლოკალურად თამაშიც გეთანხმებით, რომ არა მარტო ლოკალურად, არამედ ამისთვის არის ბევრი სხვადასხვა მიმართულება ამაზე უნდა ვიფიქროთ რომ ეს ასე ვთქვათ შეხიდება მოხდეს ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს არ არის ვთქვათ იმ მასშტაბებზე ლაპარაკი რომ ჩვენ უცებ რაღაცა გამოვრთოთ და რაღაცას დაველოთ. ეს პროცესი არ ჩერდება წლების განმავლობაში. ეს არის დამთავრდა წელი, ეგრევე იწყება ახალი წელი და ისედაც გამოწვევებით იყო სავსე და ეხლა მითუმეტეს. ამიტომ მნიშვნელოვანი საკითხი ეს ჩემი აზრით ძალიან ჩვენი ასე ვთქვათ ჩამოყალიბება ამ მიმართულებით. კი ბატონო, გიეცეთ. თუ აქტიურად არ მივაწოდეთ, ხმა დღეს ხმა ეს ასოციაცია ზუსტად მაგას ისახავს ბიზნესად, რომ საერთოდ მაშინ კულტარ მიიღებენ ამ სიტუაციას და იფიქრებენ, რომ ეს ფერო ძალიან ისე არის რა უპრობლემო და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს გაერთიანება რომ მოხდა ეს დიდი ძალა იქნება რა. მაისში თუ არ გაიგებენ ივნისში, ივლისში რაღაცა ჩვენ ყოველ შემთხვევაში და ვეცადოთ რომ მაქსიმალურად აი ამ არგუმენტებით, იმ გათვლებით მაქსიმალურად
შევაწუხოთ, ყველა დონორები იქნება მოვიძიოთ კიდე არა მარტო საქართველოსში, საერთაშორისო დონორებს, რომ იქნება აი რაღაცნაირად ჩაოჯდეთ, რაღაც ახლოს მაინც მივიდეთ იმ შედეგებთან, რაც ჰქონდა და რაღაცნაირად ვეცადოთ, რომ გავი ადვილოთ მომავალი, ესე ვთქვა. ჩვენ თუ ამაზე დღეს არ დავიწყეთ საუბარი, ხო, და აქტიურებს თუ არ ვიკენით, საერთოდ დავიწყებათ ეს ფერო, აგერ რამდენიმე თვეში და არც მოიკითხავს მერე არავინ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ხმამი ვასწრებთ. და ისევიც კომპანიები, რომლებიც განვითარდნენ და კიდევ ერთხელ აი ის კომპანიები, რომლებიც ვითარდებოდნენ ამასთან ერთად, თუ ეს შეჩერდება მათი განვითარების თემ, ესეც უკანწავა, მე ყველაფერი თავიდან დასაწყები იქნება რა, როგორც ყველაფერი თავიდან მოსაძიებელი და ყველაფერი უფრო ძვირი დაждდება და ყველაფერი უფრო რთული იქნება. ამიტომ რაღაც მომენტამდე უნდა მოხდეს ამის დაალაგება. რაღაც მომენტის მერე არის წერტილი, როდესაც თუ იქ წახვედი უკანების მობრუნება გაცილებით უფრო რთულია და უფრო ფინანსურ დალიხმას მოითხოვს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, როგორც მინიმუმ რაღაც ხედვები იყოს ჩამოყალიბებული ჩვენ ყველაფერი ვქნათ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ეს პოზიციები, მე ვიძახი ამ რეგიონში პოზიციები, რომელიც დღეს საქართველოს აქვს თავისი საფესტივალო და არამარტო საფესტივალო მიმართულებით, ეს ის პირველობა რა. ყველაზე ამ პრობლემებს ვაჩა შეიძლება დავამატო, მნიშვნელოვანი რა არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა დროზე ეკონომიკური განვითარებისკენ შემოტრიალდეს, ესე იგი ჩვენსკენ, ჩვენ სასარგებლო შემოტრიალდეს ეკონომიკა, ამისათვის პირველ რიგში გამოცდილება მეორე მსოფლიო ომის მერე გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ქალაქების განვითარება, ეკონომიკის განვითარება სწორედ ფესტივალებიდან იწყება. თუნდაც ლუდის ფესტივალი ავიღოთ მიუნხენში და ავიღოთ რა ვიცი ედინბურგის ფესტივალი ავიღოთ, ეს სწორედ იმისთვის იქნებოდა ეს ფესტივალები, რომ ესა კატალიზატორი აი ამ დიდი ჯაჭვისა, რეაქციას აკეთებს, ანუ ფესტივალი ადუღებს და მოყავს მოძრაობაში ძალიან დიდი სხვა კიდე რაღაცეები, რაც ანვითარებს ძალიან სწრაფად. ანუ თუ გინდათ სწრაფად მიაღწიოთ ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, შედეგებს, აუცილებელია ასეთი რაღაც ფესტივალების გაკეთება. ეკონომიკურად არის ეს მომგებიანი და არა მარტო სულიერებისთვის და მართლა მისთვის გართობისთვის, არამედ კონკრეტული არის არის რა, ხერხია, იარაღია იმისთვის, რომ ეკონომიკის დაქოქვის იარაღი რა, შეიძლება ესეც ჩავთვალოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ამასთან აკავშირებს თუ ქონდა ხოლმე ხო რაღაც გათვლები, ხო შიდა კვლევებს ყოველთვის ვაკეთებთ, მაგრამ აში დაკვლევებზე მაინც არ გიჯერებდნენ, ესე ვთქვა, 2015 წელს ჩვენ ბათუმში ოფიციალურად შემოსავლების სამსახურს გავაკეთებდით კვლევა, რომ ეს ყოფილიყო დოკუმენტალურად დაფიქსირებული, ხო, რა სარგებლობა მოიტანა დაუშვათ იმ 4 დღემ ფესტივალის ჩატარებისამ იმ პერიოდში და ისეთი საგზნობი ზდა იყო, ხო, რაღაცა დღეში დაუშვათ აჭარის ბიუჯეტში შედიოდა 1.5 მილიონი ლარი სადღაც, ხო, ფესტივალამდე. ამ ფესტივალის 4 დღეში 120 მილიონი ლარის მობილიზება მოხდა, ხო, და როგორც კი დამთავრდა ფესტივალი, ისე ნიშნულზე დაჯდა. აი ამხელა ნახტომი გააკეთა, ხო, ბიუჯეტში შემოსავლოთ ახლა შიდა ტურიზმის განვითარება მოხდა, ხო, 1000 რაღაცა სხვა კომპანია ამის გარშემო ტრიალებდა და ტაქსიდან დაწყებული, კაფეთი დამთავრებული, ყველა შემოსავალი ნახა. იმათ რომ შემოსავალი ნახეს, სახელმწიფომაც ხო შემოსავალი ნახა გადახდილი გადასახადების სახით, ხო, ეს ყველაფერი ჯაჭვია, რომელიც ბოლო-ბოლო ამ ქვეყნის კეთილდღეობას ქმნის, ხო, ეს ძალიან რთული, მაგიტო ვიზახი, რომ ეს ხმა თუ არ მივასწინეთ ამ ნაწილ, ხო, ჩვენ საზოგადოებას გონია, რომ ეს არის მარტო გართობა და ეს არ არის მარტო გართობა, როგორც რაჩკო აღნიშნა, ეს არის ინდუსტრია მთელი, ეს არის ბიზნესი ასევე გართობასთან ერთად, რა თქმა უნდა, და იმ მუსიკალურ გემოვნებასთან და იმ სხვადასხვა მიმართულებებთან ერთად, ეს არის ეკონომიკური მიმართულების განვითარებას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და იმ PR-თან, რომელიც ქვეყანის PR-თან არის დაკავშირებული. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია ერთად, ამის გაწყვეტა
არ შეიძლება არასდროს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ აქტიური ზონები მივიღოთ და აქტიურები ვიყოთ რომ ეს ხმა მივაწვინოთ და რაღაცნაირად მონაწილეობა მივიღოთ იმ პროცესში აი ეკონომიკის აღდგენის პროცესში რომ ეს ეკონომიკური რაღაც ნაწილად მიიღონ და არა რაღაცა მარტო გართობის ნაწილად ჩვენმა საზოგადოებამ და მთავრობამ ასთავარი რომ რაღაცა კმედითი ნაბიჯები გადაიდგას და რაღაცნაირად ამ კრიზისიდან გამოვიდეთ მალე და ნაკლები დანაკარგების გარეშე. ის კვალიფიციური კადრები, რომლებიც ამ ფესტივალებს ემსახურებოდნენ, ხო, პროდაქშენის ნაწილში. იმათ ეხა თუ არჩევანი საშუალება ექნებათ, ეხა საჭმის თანხა თუ არ იქნა, წავა და სხვა ბიზნესებს მიხედავა და აი ხელა გამოსილების მქონე ადამიანებს დავკარგავთ ჩვენ და მე ისევ აი დათოსი არ იყოს ნულიდან გაგვიხდება ესე ახალი კადრების ზდა და ამათი მე რაღაც ნამდვილად მიყვანეს ყველაფერი დრო და ახალი ხარჯებია რომელიც გასაღები იქნება მომავალში და ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს ყველამ და ეს ჩაულებრივი ბიზნესია ისევე როგორც სხვა ბიზნესები უფრო კარგად და ლამაზად შეფუთულია ეგ არის სხვაობა და ბევრად უფრო რისკიანია ამ შემთხვევაში და მე დღეზე ხარ გამოკიდებული და ათასი სხვა ფაქტორიც მოქმედებს ამ შემთხვევაში ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ძალიან აქტიურები ვიყოთ და ჩავერთოთ ამ ასოციაციას ამ პროცესებში და რაღაცნაირად ვეცადოთ რომ ძალიან ესეთი გამოსავალი ვიპოვოთ. ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი მომენტები კიდე იმის გარდა დაუშვათ ახლა დათომას თქვა ხო წინადლის ფესტივალმა რა შედეგი გამოიღო ხო აი ამდენი ქვეყნის რაღაც ნიჭიერმა ახალგაზრდა მოიყარა თავი საქართველოში და ამდენი ხნის განმავლობაში ესეთი დაახლოებით 2.5 იყვნენ კახეთში. ერთად ცხოვრობდნენ, ერთად მოღვაწეობდნენ, ერთად ასრულებდნენ სხვადასხვა დირიჟორებთან და სხვადასხვა წამყვან სპეციალისტებთან ერთად სხვადასხვა ნაწარმოებებს და სოლისტებს იმატებდნენ მერე გამოჩენილ მუსიკოსებს, ხო ეს რაღაც მუშაობის პროცესია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რაღაც ერთობლივი პროექტებიც ხშირად ვაკეთოთ ხოლმე, ხო იქ უშოთ ძალიან ხშირად ყავს ჩართული სიმფონიური ორკესტრები, შარშანელ თბილისის ფესტივალზე ლეგენდარულ პეტმეტენთან ერთად თბილისის სიმფონიური ორკესტრი ყავდა ხო მაესტრო კახიძის ხელმძღვანელობით და არაჩვეულებრივი საღამო გამოვიდა ხო ამ ხელა მუსიკოსი თბილისის ორკესტრთან ერთად შერწმული ეს თან უნიკალური პროექტი იყო რომელიც სულ სამი ჩატარდა მთელი წლის განმავლობაში ხო სამი ეგეთ პროექტი ჩატარა მთელ სოფლიოში და იქ იქ მასტერ კლასებს ვაკეთებთ ხოლმე ყოველთვის თუ არის მაგის შესაძლებლობა და თუ დრო აქვს არტისტ და დაგვთანხმდება ყოველთვის კონსერვატორიაში სხვადასხვა პროფილებით იქ ახალგაზრდებისთვის ან კონსერვატორიის სტუდენტებისთვის ან აწლების დარჩენილი ბავშვებისთვის ყოველთვის ეგეთ შეხვედრები გვაქვს ვცდილობთ რომ დავასწროთ ხოლმე კონცერტებს ჯემ სეიშენები მოვაწყოთ ხოლმე ეს პროცესია რომელიც ამვითარებს ხო ამ სფეროში მოღვაწე და მომავალ თაობას, რომელსაც უნდა რომ მუსიკოსი გამოვიდეს ან საერთოდ ამ ინდუსტრიაში იმუშაოს მომავალში. ეს პროცესები ისე კარგად ვითარდებოდა შედარებით, ახლა ძონწლებთან შედარებით, ბევრად ისე მიდიოდა და რაღაცა დონემდე საქართველოს მიდა. ყოველ შემთხვევაში რეგიონში ჩვენ მართლა გამორჩეულები ვიყავით და მართლა ლიდერები ვიყავით და ეს პოზიციები არ უნდა დავკარგოთ და ამიტომ მნიშვნელოვანია ახლა აქტიურობა, რომ რაღაცნაირად მინიმალური დანაკარგებით გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან და ის პროფესიონალური კადრები, რომლებიც ამდენი წლების განმავლობაში მართლა გაიწვნენ ხო ამ ბიზნესის განვითარებასთან ერთად არ დავკარგოთ, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი გამოწვევები აქვს ახლა. ძალიან ისეთი რეალობა დაუდგება სულას ძიმე და ასეთი არჩევანი ძალიან რთული იქნება რა ახლა ამ ბიზნესში დარჩნენ თუ ოჯახი არჩინონ და სხვა ბიზნესში გადაერთონ და ჩვენთვისაც დიდი დარტყმა იქნება რომ ეს კომპანიები ესე დაზარალდნენ რომ კადრები გაიქცეთ ახლა და სხვა სფეროში გადაინაცვლა ამ ხალხმა ჩვენთვისაც დიდი დარტყმა იქნება იმიტომ რომ მე ამის განვითარებას კიდე დრო დაჭირდება და კიდე ახალი რესურსი ძალიან დიდი მადლობა ყველას რომ დაგვითმეთ დრო და ჩაერთეთ ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ხელშესახებ რაცებს ვისაუბრეთ და ის ინფორმაცია შევქმენით რომელსაც მივასწრებთ მაყურებელს და მსმენელს და ვფიქრობ რომ ბევრ სიახლეს გაიგებენ ამ მიმართულებებზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და გისურვებთ ჯანმრთელობას. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა თქვენ და ყველა დროებით.
მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. ჯანმრთელობას გისურვებ. დავალია ჯანმრთელობა და რაღაცას მოახერხე. Radio Jipa 94.9.